Madame? Un jus d'orange, s'il vous plaît. Portokhlis tsveni mirtvit. Je vous en prie. Merci. Si cela vous dérange, je Ხუთი peux la თუ mettre sur le გაწუხებთ, filet. ბადეზე დავდებ. Non, merci. არა, ეს ხუთი არ არის. Merci bien. Nous prions les voyageurs de bien occuper leur place et d'attacher leur ceinture. ბატონებო და კალბატონებო, დაიკავეთ ადგილები და შეიკარით ქამრები. 20 წუთში თვითმფრინავი დაეშვება მოსკოვის შერემეტიევოს აეროპორტში. მოსკოვში +22 გრადუსია. გმადლობთ. სალამი, ჟორჟ. Bonjour, Serge. სალამი, სერჟ. Ça s'est bien passé? როგორ ჩამოფრინდით? ძალიან კარგად. Reçois mes condoléances. მიიღე ჩემი თანაგრძნობა, ჟორჟ. ხომ იცი, ბიძია გიორგი ძალიან მიყვარდა. ვიცი. C'est lui? ის არის? Oui. კი. J'ai déjà pris ton billet. ბილეთი უკვე აგიღე. C'est pour 5 heures. მატარებელი 5 საათზე გადის. Oui, à propos. ხო, მართლა. N'oublie pas d'avancer. საათის გადაყვანა არ დაგავიწყდეს. ახლა მოსკოვის დროით, Tout de suite à l'heure de Tbilissi. თუმცა ჟებს პირდაპირ თბილისის დროზე დააყენა. ისრების 3 საათით წინ გადასწიე. Écoute, მისმინე, là où tu descends, le train... მატარებელი სადგურში მხოლოდ 2 წუთით ჩერდება. ასე რომ წინასწარ უნდა მოემზადო. J'ai envoyé 2 télégrammes. დეპეშა ამ დილით გავაგზავნე ბაბუაშენის დისა და ძმის სახელზე. Le texte est identique. ორივე დეპეშის ტექსტი ერთნაირია. ჩამოვდივარ 22-ში, ვაგონი 9, მომაქვს ბაბუა გიორგის ნეშტი. იმედია ბაბუაშენის და ძმა ცოცხალი იქნება. Tu sens comme l'air est pur ici. გრძნობ როგორი ჰაერია? Moscou est ხომ ამოდენა ქალაქია მოსკოვი, თანაც რამდენი მანქანაა. ჰაერი კი ისეთია, როგორც Pensez de ალპებში. respirer à plein poumon. ასე რომ გირჩევ ღრმათის სიმხვრე. Faisons encore 2 heures avant. მატარებლის გასვლამდე 2 საათია. თუ გინდა ჩემთან გავიაროთ, ან საელჩოში On va დავიდეთ. faire voir la ville. მოსკოვის დათვალიერება მირჩევნია. 2 საათში, J'aurais bien le temps de voir quelque chose. რასაც მოვასწრე, C'est comme tu voudras. როგორც გინდა. გიორგი შენ უნდა წაიღო ჩემი ფერფლი საქართველოში ეცით ნასაქმეს გავალებ ბიჭო გზაში მომიფრთხილდი თორემ მე მეორეჯერ კი არ დავიფერფლები ბაბაია მუთხარი სიმღერით გამასვენონ მე რომ იქ ჩამიტანენ სატირალი აღარ ვიქნები დაიწყებენ წესი არ არის მაგრამ მე კარგად ვიცი წესიც და გახსოვდეს ხის სიმაღლე მიწის ზევიდან კი არ იზომება ფესვებიდან Espèce, babo. შენი ფესვები იქ არის საქართველოში დამოუკიდებელი ცხოვრება რომ დავიწყე შენ ხელა არც ვიყავი მაშინ Georges, la case, la carré. Ah, bon sang.
C'est difficile à prononcer ça, mon vieux. ეშმაკმა დავახროს, რა ძნელი გამოსათქმელი. Iouar, il parle français? ფრანგული იცის? Oui, un père. Il a travaillé Ცოტა. pendant 7 mois. 7 თვეს მწვრთნელად მუშაობდა პორტში. D'équipe français. კაპიტანი ფრანგი ჰყავდა. ძალიან C'est კარგი. bien. Il faut travailler. ლაპარაკი ცოტა, მუშაობა ბევრი. გაიგონე რა სხვა ვიტიკო. ვინახე. შრომას უნდა იზარდე. უფროსების დამჯერი იყავი. დედასემდე ნუიფიქრებ, იმაც არაფერი გაუჭირდება მთელი სოფელი უდგას სპარში. აწაფულს მოუყარე თავი. ენასთან გაგატნა. კი ჩავიდან ფიზიკო. ამ შაბათს ვაპირებ ჩასვლას და ჩავიდა. Zacharia, Zacharie, Zach. Nom de Dieu, ça ira comme ça. მერთო ჩემო. Maintenant, il faut Assez ça, là, commencer à où travailler. ახლა კი მუშაობას შევუდგეთ. Beaucoup d'argent. ვინც ბევრს მუშაობს, ფულსაც ბევრს მიიღებს. Peu d'argent. ვინც ცოტას მუშაობს, ფულს ცოტას მიიღებს. ასე. Et Henri. აბა მითხარი, რაზე დგას გემი? წყალზე. Pas du tout. არაფერით. გემი დგას მეზღვაურების მხრებზე. Est-ce par hasard? Sous quoi? რაში დაცურავს გემი? Sur l'eau. წყალში? Non, non, non. არა. Henri, une bateau navigue. გემი დაცურავს მეზღვაურების ოფლში. Henri. Voilà un nouveau dans notre équipage. ეს ახალი მეზღვაურია. Chaufferie. სამანქანოში წაიყვანე და აჩვენე რა უნდა გააკეთოს. Allez. აბა, სამუშაოს მიხედეთ. Hé Henri, monte-le là-haut, à l'air frais. აერზე აიყვანე. Qu'est-ce que t'as? რა მოგივიდა? Allez, tiens bon, ça te passera. არა უშავს. გაგივლის. Ne t'en fais pas. Les premiers temps avec moi. პირველად მეც ასე მომდიოდა. ნელ-ნელა შეეჩვევი. Non, je pourrais jamais. არა, Alors, Maman on se m'a met déjà chez bien le tueur. dit. Dieu a créé la mer pour მართალი les მითხრა poissons, les გლახუნა baleines, ჯაშმა. et la terre pour les hommes. ზღვაში საცხოვრებლად ღმერთმა თევზი და ვეშაპი გააჩინა. Il avait bien ხმელეთზე raison. ადამიანია. Tu dois vivre là. სადაც ღმერთმა გაგაჩინა, იქ უნდა იცხოვრო. Sur l'eau. L'homme se წყალში ცხოვრებას არავინ აპირებს. ადამიანი ზღვაში იმიტომ შედის, რომ ისევ ნაპირს მიადგეს. შენ გატყობ, სახლი მოგენატრა. სამი წელიწადი ისე გავიდა. ის გემი შავ ზღვაში საერთოდ არ შესულა. მე მძიმედ გავხდიევად ტროპიკული ციებ-ცხელებით. მონტევიდეოში ჩამომსვეს. როში არ გამაჩნდა. გავჩექი ზღვასთან და ვიდირე. მე მთელი წელიწადი ხეებს ჭრიდი ამაზონკის ჯუნგლებში. ყველას ბერძნულ ტანკერზე მოვეწყე და მარსელში ჩამოვაღწიე.
Croire sa place, Bezevdi. Hé, amène-moi un client, je te donne un franc. კლიენტ თუ მომიყვან 1 ფრანკს მიიღებ. Come on here, Elizabeth, when in the land, like a firebug, I'll go, hey, you, over there, porter, come on! Hey, მებარგულებო. ყველანი ჩემთან. You, take this, go! შენ ამას წაიღო. Take this, go! შენ კი ამას. Hey, you, porte-moi, my dear! შენ კი მე წამიყვან. Porte-moi, my dear! შემისვავ ზურგზე და წამიყვან. Je donne $10. გაძლევ $10. $20. Not 30. enough? Alors, აბა რა დიდი ამბავია. je ne veux pas reporter. რა მოხდება ძვირფასო შემისვავ მხრებზე და ეტლამდე მიმიყვან. ჰოპლა მინდა, ჰოპლა. Je donne $100. გაძლევ $100. Vous vous trompez, monsieur. თქვენ შეგეშალოთ ბატონო. Je ne suis pas un peur. მე მენაგვი არა ვარ. Henri, descends, descends donc. Enfin, je t'ai retrouvé. როგორც იქნა გიპოვე. Ça alors, ça alors. Hey, salut, vieux. Tu sais, je ne t'ai pas reconnu tout de suite. Je n'en croyais pas mes რომ yeux. დაგინახე Je me ვიფიქრე, demandais si c'était ალბათ toi. მომეჩვენა მეთქი. Moi, je n'en croyais pas. პირველად მეც არ დაუჯერე ყურებს. Pas du tout qu'on მე თუ მეძახდა ვინმე, სულ არ მიფიქრია. Il y a tant de jours à Marseille. მარსელში ჟორჟების მეტი რა. Et alors, je t'ai reconnu. მობრუნდი თუ არა გიცანი. სულ არ შეცვლილ ხარ. Alors, depuis tu მას შემდეგ ერთხელაც არ ყოფილ ხარ სამშობლოში. Je sais, 6 ans ont déjà passé. 6 წელიწადი ხდება რაც წამოსული Je ვარ. peux rentrer ასე ხელსარიელი როგორ დავბრუნდი. Mais j'ai quand même C'est qui? acheté quelque chose. ცოტ-ცოტა საჩუქრები ყველას ვუყიდე. Regarde. Ça c'est pour mon petit frère. ნახე. ეს ჩემს პატარა ძმას ევტიხის. Ça c'est pour maman. ეს დედას, Ça pour oncle Parnaose. ეს ბიძია ფარნაოს, Et ça pour ma fiancée. ეს კი ჩემს საცოლეს. J'aimerais tant savoir comment ils vivent მე là-bas. თავი გამაგებინე როგორ არიან. C'est difficile de trouver de ძალზე l'argent. გაჭირდა ფულის შოვა. Très difficile. Tiens, c'était Oui. l'auberge de chez nous. ჩვენებული საჭმელია. Oui. გემრიელია. Et combien payes-tu ta chambre? ოთახში რამდენს იხდი? 3 francs par jour. დღეში 3 Pour ფრანკს. payer d'avance les patrons. თანაც ფული დიასახლის წინასწარმია. Elle craint que tu ეშინი არ t'enfuis. გაება. Tu dis. ალბათ. Et comment on va un autre maître d'équipage? მართლა T'en fais ჩვენი pas, ბოცმანი Bobby, va ცოცხალია. très რა უჭირს კარგად არის. Tout d'abord, j'avais les პირველად რომ მოვედი გემზე, მეშინა და ფრანგული ცუდად ვიცი და ვაი თუ არ მიმიღონო მეთქი. Mais ils s'en fichaient. თორემე ბოცმანზე მეტი ვიცოდი, იმან ერთადერთი სიტყვა იცოდა ფრანგულად. მუშაობა, მუშაობა. Moi, c'est Orche. fini. J'ai fait mes გამომემშვიდობე ზღვას და ბოცმანს.
Je monterai à Paris. დავბრუნდები პარიზში. J'achèterai avec un compagnon. ვიყიდი საზიაროთ ვინმესთან ერთად ნახმარ ავტომობილს და ტაქსად ვამუშავე. იცი რამდენ ფულს აკეთებენ ტაქსით? ავტომობილი კი არანე და ხარების ფულს მოუყვრიდე თავს. რა ქვია ამ თქვენებურ საჭმელს? მაწონი. ძალიან სასარგებლოა. J'en ai mangé un demi-pot et j'ai la tête. ნახევარი ქილა შევჭამე და უკვე ტვინი გამინაცდა. Georges, tu ne sais même pas comme ton შენ maçonnier. კიდევ არ იცი ეს რამდენად სასარგებლოა. Si on en vend 100 pots par დღეში რომ 100 ქილა გავყიდოთ, მალე ტაქსსაც pour ვეღი. bientôt nous acheter notre taxi. ჯორჯი რომ წარმოვიდგენ როგორ დავაგრიალებ გაკრიალებულ ლიმუზინს პარიზის ქუჩებში, ტანში სულ 8 წელი მივლის. ერთ დღეს შენ ატარე, მეორე დღეს მე ვატარებ. ჯორჯი, იცი რა არის პარიზი? Georges, t'es parti où? საწახველი. Là-bas dans mon pays. იქ ჩემს სახლში. Alors, tout va bien? ხომშვიდობა იყო. Qu'est-ce qu'il faut faire maintenant? ახლა ამას რა Il ვუყო? faut les garder bien au chaud. ახლა ამას დილამდე სითბო სჭირდება. Si nous avons beaucoup de თუ clients, ბევრი კლიენტები გვეყოლება, 100 pots. 100 ქილას კიდევ დავუმატებ. 200 pots par jour. დღეში 200 ქილა ხუმრობა არ არის. ნახოთ. Tu parles. Les gens gaspillent leur fric pour de la თუ camelote. აქვთ ახლა ამას, Et là, on leur offre 1000 სისულელეში ხარჯავენ ფულს. რაღაც ნაყარ-ნუყარით ივსებენ სტომაქს და ამისთანა ნახტ პროდუქტს კი ზედაც არ უყურებენ. Vraiment pas de veine. სამ დღეში 100 ქილაც ვერ გავყიდეთ. Oui. Monsieur, voulez-vous goûter? გასინჯეთ მისე. Mademoiselle, goûtez s'il vous plaît. Non, merci. C'est bon? Tiens, notre client d'hier. გუშინდელი მუშტარი მოდის. კაფეს პატრონი. Messieurs, Bonjour, monsieur. permettez. Je vous prie. Comment vous appelez ça? რა ქვია ამას? მაწონი მისე. Et comment vous le faites? როგორ მზადდება ეს თქვენი მაწონი? სულ უბრალოდ მისე, საჭიროა ბლომად რძე და De lait? ერთი ციცქნა ფირმის საიდუმლოება მისე. Et combien coûte? რამდენად გაკიდით თქვენს ფირმას თავისი ერთი ციცქნა საიდუმლოებიანად? რამდენსაც მოიცა ჯორჯ? Pas grand. საიდუმლოება მართალია პატარაა, მაგრამ ფასი დიდი აქვს. 400 francs. 400 ფრანკი. Oh, c'est bon, monsieur. გასამოგთ მისე. 400 ფრანკი მოგება ჩვენ ერთ კვირაში გრჩება. Nous vendons 200 ყოველ დილით 300-მდე ქილას ვყიდით. თუ გნებავთ, მობძანდით და Dès ნახეთ. demain matin, vous verrez. C'est bon. კარგი. Demain matin. დილით მოვალ და ვნახავ. On aurait dû accepter. და სისულელე გავაკეთეთ. Que faire, hein? ეხლა რა ვქნათ? Je sais que faire Henri. მე ვიცი ეხლა რაც უნდა ვქნათ. Achète de lait. ანრი შენ დატრიალდი, ბლომად რძე და ქილები მოიმარაგე. Moi, je vais chercher მე les. ნავსადგურში გავიქცევი, ბიჭებს მოველაპარაკები. Allez. აბა, საქმეს მიხედე. Dès que nous aurons assez d'argent, როგორც კი საკმაო ფულს დავაგროვებთ, პარიზში წავალთ. tu sais ce que c'est Paris. ჯორჯ, იცი რა არის Un პარიზი? homme intelligent a dit. ერთმა ჭკვიანმა კაცმა თქვა, პარიზი ერთადერთი ქალაქია, სადაც შიარმწყურვალი ადამიანიც კი თავს ბედნიერად გრძნობს. Si c'est comme ça, მას ჩემი პარიზი non Paris.
ჩემი სოფელი ყოფილა. Allez les gars, mangez. Mangez bien. ჭამეთ. გემრიელად ჭამეთ. Bonjour, monsieur. გამარჯობათ, მისი. Regarde, c'est notre taxi qui arrive. ავტომობილი მოვიდა. Toi maintenant. ფრთხილად ატარე, ჟორჟ. საღამოთი ვაგზლებთან ჩაიარე. დიდ მაღაზიებთანაც ატანებიან ტაქსს. Santas iluble. Santas ქუჩაზე ბატონო. რა ვზარეთ? ქართველი ხართ? ქართველი ვარ? გიორგი საკარიშვილი. სამსონ ჯანტიერი გახლავართ. რაც სახლიდან წამოდი, ქართველს ჯერ არ შეხვედრილ ვარ. რა ფერ გამახარ? დიდი ხანია საქართველოდან წამოხვედით. 17 წელს მეფე რომ ჩამოაგდეს. 4 წლის შემდეგ ჩვენც ჩამოგვაგდეს. თუ არ შეწუხდებით, სანტეს ქუჩაზე წამივალეთ. კი ბატონო. ოჯახთან მიწერ მოწერა არა გაქვს? მიწერა კი. მოწერა არა. მისამართი არ მქონდა და სად მომწერდე? სად არ გადამაგდო ბეთმა. ქარი რომ ხის ფოთოლს გაიტაცებს, ისევ არ მე. უნდა დაბრუნდეთ საქართველოში. დავბრუნდები, აბა სულად ხომ არ ვიქნები. თქვენ ბატონო აპირებთ შინ დაბრუნებას. ჩემი საქმე უფრო რთულადაა, ჩემო გიორგი. ისე კი დავბრუნდები. ბატკო. უნდა დავბრუნდე. 7 წელიწადია რაც წამოსული ვარ. მე შინოდა ქართული ენა არ დამავიწყდეს მეთქი. დამარხული არს ენაი ქართული დღემდე მეორედ მოსვლისა მისის საწამებლად. რაითა ყოველ საენასა ღმერთმან ამხილოს ამითენითა. ვინა თქვა ასე კარგად? იოანე ზოსიმემ თქვა ძალიან დიდი ხნის წინათ. როგორც იტყვიან, ჩემოდებზე ვზივარ. დაბრძანდი. მადლობა. დროებით სამუშაოზე მოვეწვე. ეს ბინაც დროებით მაქვს დაქირავებული. სადაური ზაქარიაშვილი ხარ გიორგი? გურული. აჰა. გურული. გამარჯვეთ ჩვენ შეხვედრას, ასე შორს სამშობლოდან. გამარჯვეთ. ჩვენ ჩემო გიორგი ფესვებიდან მოგლეჯილი ხეები ვართ.
დაუბრუნებოდი ჩვენს ფესვებს. არსად არა ისეთი ცა, როგორიც ჩვენშია. ჩვენში ყველაფერი სხვანაირია. მეც ნუ არ დამისხამთ, საბსობიძია. სამუშაოზე ვარ და. მე, ჩემო გიორგი, მართალია უცხოეთში ვარ, მაგრამ ქართულ მიწაზე ვდგავარ. ბოდიში. აი ნახეთ. ეს მხნეობასა და სიმშვიდეს მანიჭებს. ქართული მიწა ეს. იქიდან წამოვიღე. ცოტას მოგართმევ. გენაცვალოს დედა. ოლიგარქ, ამ ბაღანა შენი მედათუშ. ღელეს გაყვა ჯერ ფეხი კი არ გადაუყვა. ბაღანა კი არა, 18 წლის ვაჟკაცია. ტრაკ, ობლობაში ყავს გასტი. ბაღანა ერთი ხილხას საგებ და თალიკო. ხალხში გავა. ბაღანას თვალს გადაავლებს. რაცა ორ კაპიქსია მოიტანს ოჯახში. Vous venez de loin? შორიდან ჩამოხვედით? De Lyon. ლიონიდან. Je n'ai jamais été à Lyon. ბევრგან ყოფილი ვარ, მაგრამ ლიონში არა. თქვენი ქაური ხართ? Oui. დიახ. Mais j'ai ma tante qui habite ici. აქ დეიდა ჩემი ცხოვრობს. მასთან ჩამოვედი. გააჩერეთ. C'est loin d'ici. ვიტეს ქუჩა კიდევ შორსაა? შორსაა, იცით? მე მაინც გზა იქით მიდევს, ფული არ არის საჭირო. მე მათხოვარი არა ვარ. მე არ მithქვამს. წამიყვანეთ ფულს და იდა ჩემს გამოვართ. C'est ici. გააჩერეთ. Je reviens tout de suite. აი ეს სახლია. Il n'y a personne? არ არის სახში? Non. Elle devrait être là. რა ვქნა? Attendre. დაველოდოთ. Attendons. თუ შეიძლება. Elle ne va pas tarder à ამ rentrer. შოღამისას სადმე დასულება. Pour que იქნებ დილამდე არ დაბრუნდეს. Où est-elle?
Venez demain matin. მოდით აქ დილით. Vous connaissez l'adresse et je vous donnerai votre argent. მოდით და მიიღებთ თქვენს ფულს. L'argent n'y est pour rien. ფული რა Je ne შუაში? peux pas quand même vous laisser ici. ამ ღამით აქ მარტოს ხომ ვერ მიგატოვებ. Je n'ai pas besoin de garde du corps. მე მცველები არ მჭირდება. Alors, თუ ფულის დარდი გაქვთ, დილამდე მოითმინეთ. Tenez. აი, je m'appelle Madeleine. მე მადლენი მქვია. Et moi, Georges. მე ჟორჟი. Je m'appelle Georges. Chez nous, c'est... თქვენებურად ჟორჟი, ჩვენებურად გიორგი. D'où êtes-vous? თქვენ სადავრი ხართ? La Géorgie. Vous connaissez? საქართველო გაგიგონიათ? Pardon, madame. Oui, Je voudrais voir monsieur Samson Jandier. სამსონ ჯანდიერის ნახვა მინდოდა. monsieur Jandieri n'habite plus Monsieur ici. Jandieri აქ დიდი ხანი Il est არ venu ცხოვრობს. depuis près de 7 ans. Madame, il est peut-être rentré dans son... სამშობლოში ხომ არ დაბრუნდა? შეიძლება წავიდა კიდეც? არ ვიცი. არაფერი უთქვამს. Charmant poème, au mois de mai, d'un cœur qui aime, au joli mois de mai, un bel âne je le ferai, au mois de mai, à son cou je suspendrai, au joli mois de mai. Nous voilà, nous sommes déjà arrivés. Nous voilà, nous sommes déjà arrivés. La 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 la. Et voilà, vous êtes arrivés. აი, მოვედით კიდეც. Allez, les enfants, descendez. ბავშვები, ჩამოდით. Chérie, Les enfants, ne courez pas, vous allez tomber. ნუ გარბი ხართ. ce n'est pas très bonne, mais en ამ passant... შარას თუ გაყვებით, გზას ბევრად შეიმოკლევთ. Au revoir, merci. მადლობ ნახვამდის. Attention, chérie, ça glisse. Tiens, mon თხილად. თხილად ძვირფასი მოყინული არ დაეც. კარგად მომკიდე ხელი. გონიაში აბდალა რო ჩემსაც გაძლევ ვალს გიბრუნებ მამა შენისგან გონდა ნასესხები ცხონებულიცაგან ეგ ღამაკლია დავდგე შარისპირას და ყველა მეშარიეს ფული ბაძლიო სადამ გამდენი ფული შენი ეს ფული არ გახსოვს ფარნაუზა მამამისმა ფული რომ ასესხა დაო დუქანთან იქ არის დექი ო მახსოვს ზინთარო ვიდექი და ვლაპარაკობ დუქანთან კი არა დუქანთან შენ არ გეღირსა იქ დუქანთან დგო რაც აბა რა ვთქვი დღევანდელ დღესავით მახსოვს აქეთ ვინი იდგა და იქით დუქანი დავწერდი და ამიტომ შეიძლება გაიგო
მე რა გაგატანო, ბიჭო გოგია. ამ ოროყიანი თოხის გარდა რა მაბადია. ერთი კაი სიმღერა გაგატანე საგზავად ფარნავას. მაგაზე რა ვაკეთებ ვარ? საერთოდ რაღაცა სულ სიზმარში ხედავდი ხოლმე ლენას ჩემს და ძმას აბულას ბევრი რამ აღარ ახსოვდა, დავიწყებული ქონდა. ხშირად უთქვამს, ერთ-ერთი ჩემი შვება ოჯახი და ბიძიანრი იყო. Sal. ამიერიდან შენი ადგილი აქ იქნება. Désormais, c'est შენ უკვე ვაჟკაცი ხარ. Enfin. საცივი. ვის უნდა? მინდა და მე როგორ? ჯერ შენ გადაიღე, ჟორჟ. მე ჩვენი გურად შეკმაზული ლობიო მირჩევნია. მაგისი ყველაზე საყვარელი საჭმელი ლობიო და მჭადია. ჩვენ შეამბობენ, რომ ერთმა თუ ლობიო ჩვენ მოგცა, თავისთვის რაღა დაიტოვაო. C'est bon pour les haricots, mais მაშინ საცივზე რაღაც ამბობენ. საცივს ჩვენთან საქართველოში უფრო დღესასწაულებზე აკეთებენ. ლობიო კი, ასე ვთქვათ, ყოველდღიურ კერძად ითვლება. მშვიდობა იყოს ქვეყანაზე და ჩვენს ოჯახებში. Eh bien, მშვიდობას არ უწერია დიდი დღე. ყველა ამას ამბობს. ომი კარზე მოგვადგაო. გერმანელებს ვარშავა აუღიათ. Dès qu'ils en auront fini avec la Pologne, ils s'en prendront à nous. პოლონეთის შემდეგ ჩვენ მოგვადგებიან. Qu'ils essaient un peu, ils se casseront le cou. მოგვადგებიან და კბილებს ჩავამტვრევთ. თუ მიუტანეს ჰიტლერს ამბავი. არ გაბედო საფრანგეთში ფეხი არ შედგა, თორემ პირდაპირ ტარიელ ზაქარიაშვილთან გექნება საქმეო. როგორ გაბედავს? ძალიან ჭკვიანურადაც მოიქცევა. qu'est-ce que vous chuchotez, hein? რაშია საქმე? Sa composition a été jugée. მასწავლებელს ყველაზე მეტად ამისი თხზულება მოსწონები. Je lui demande de la lire, mais ჟორჟ, უთხარი წაიკითხოს. demande-lui, toi. აბამათე. Ah. Si. Je suis sûre qu'elle te plaît. დარწმუნებული ვარ მოგეწონება. Eh bien, vas-y. Dans notre famille, nous sommes ჩვენს ოჯახში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა და ჩემი უფროსი ძმა ტარიელი. მამა ჩემის ყველაზე ახლო მეგობარი ძია ანრია. მამა ჩემი ამბობს, ჩვენ ზღვაში დავმეგობრდით და ხმელეთზე რაღა გაყვრისო. ყოველ კვირა დღეს ჩვენ ერთმანეთის ოჯახებში ვიკრიბებით სადილზე. მამა ჩემი ქართველია. როცა ჩემზე გაბრაზებულია, ფრანგულად მიჯავრდება ხოლმე, მაგრამ როცა მიალერსება, მხოლოდ ქართულ სიტყვებს ამბობს. მე ნათქვამს ვერ ხვდები, მაგრამ იმ სიტყვების წარმოთქმისას მამა ჩემს ხმა ისე უთრთის, რომ მათ გაგონებას ქვეყნად არაფერი მირჩევნია. ამიტომ როცა ზოგჯერ რადიოში ქართულს გავიგონებ, გონია რომ ვიღაცას ეფერებია. თავისი სამშობლოდან რომ წერილს მიიღებს, მამა მთელი კვირა დაფიქრებული დადის. საქართველოში მას დედა და უმცროსი და-ძმა ჰყავს. იქ საცოლე ყოლია, ზეთუნახავი ეკა. როგორც იქიდან იწერებიან, ეკა თურმე ჯერაც არ გათხოვილა და მამა ჩემის ზაბრუნებას ელოდებაო. ჩემს უფროს ძმას ტარიელი ჰქვია. ეს სახელი ერქვა
ძველი ქართული პოემის ვეფხვის ტყაოსნის გმირს. მამა ჩემი ამბობს, ტარიელზე უფრო კეთილშობილი და უძლეველი რაინდი დედამიწის ზურგზე ჯერ არ დაბადებულა. და ამიტომ, ვინც ამ სახელს ატარებს, ყველაფერში რუსთაველის გმირს უნდა ჰგავდეს. როცა საფრანგეთი დაღუპვის პირას აღმოჩნდება, ყოველთვის ღმერთი მოუვლენს ხოლმე ხსნელს. ოდესღაც ეს იყო ჟანა დარკი. ახლა კი შარლ დე გოლია. Moi, je l'ai vu 2 fois. მე იგი ორჯერ მინახავს. Oh, de Gaulle. Quel homme incomparable. დე გოლი შეუდარებელი ვაჟკაცია. Un vrai chevalier. ნამდვილი რაინდი. U-Bahn Station Pont-Sèvres? Pont-de-Sèvres მეტროსთან როგორ მივალთ? Geradeaus, dann nach links. პირდაპირ და მარცხნივ. Komm. Eh oui. Ils ont bien changé. როგორ შეიცვალნენ? Après Stalingrad, tout a changé. Vous ne voyez plus. Stalingraდის შემდეგ გაღიმებულ გერმანელს ვეღარ ნახავთ. Vous avez raison. Ils მართალი sont bien Mossad. მართლაც ძალზე დაღურემილები არიან. Je vois vous parlez bien allemand. გერმანული კარგად გისწავლიათ. Je parle un peu allemand. ცოტა გერმანული ვიცი. Anglais. ინგლისურიც. Italien. იტალიურიც და ესპანურიც. Mais malheureusement, მაგრამ სამწუხაროდ ჩემი მშობლიური ენა მავიწყდება. Et votre langue, qu'est-ce? თქვენი ენა რომელია? le géorgien. ქართული. Vous n'avez pas de compatriotes à Paris? პარიზში თქვენი თვისწომები არ ცხოვრობენ? Je tiens le volant 24 heures sur 24. ცხოვრობენ, მაგრამ მე დღე და ღამე საჭეს ვუზივარ. ძალიან ჭირს ოჯახის რჩენა. როგორ ხარ? შინდელზე უარეს, მაგრამ ხვალინდელზე უკეთ. გული ხომ არ გაწუხებს? Ça va, ça va. Tant არა. მე რომ ვაწუხებდი ისე არა. Le paiement est de plus en plus difficile, tout est à un prix fou. შავ ბაზარზე პირდაპირ ყველაფერს ცეცხლის ფასი ადებს. ეს ომი აღარ უნდა დამთავრდეს. ჩემგან აგინე ომი მე ხوار დამიწყია. moi qui ai commencé cette guerre. შენი ძმა ალბათ ომშია. Sans doute. ალბათ. Mais nous, on n'a pas à se plaindre. ჩვენ კიდევ რა გვიშავს? თავარი ომი ახლა იქაა. La guerre se passe là-bas, ჩვენთან. dans mon pays. Ariel doit être à court en ce moment. Arieli ალბათ ახლა ლექციაზეა. Dans 3 ans, il termine. 3 წელიწადში დაამთავრებს კიდეც. Il va bien finir. ეს ომიც დამთავრდება. გაუთავებლად ხომ არ იქნება? Ce sera le tour des mathés. მე მათეს ჯერი დადგება. Quand lui aussi aura fini ses études. ისიც რომ დაამთავრებს სწავლას, Alors, მე და შენ შეგვიძლია მთელი სიცოცხლე შვიდად და მოსვენებით ვიყოთ. le restant de nos jours. Le reste de nos jours. Ce ne sera pas bien lourd, serait-ce. მე რაღაც სიცოცხლე დაგვრჩება. Au moins, on me laissera თანაც vivre. შვიდად და მოსვენებით ვინ გამყოფებს. Et j'oublie, et nos fils se marieront, nous serons envahis par ბიჭები დაქორწინდებიან და დაგვახოვენ შვილიშვილებს.
Grand-père შენ Georges, ბაბუა იქნები, n'importe. მე ბებია. ბაბუა ჟორჟ, რა მომიტანე? Ainsi passent les générations. და ასე იცვლებიან თაობები. Eh bien, on y est. მოვედით. Monsieur Georges, nous sommes des camarades de Tariel. ზეა ჟორჟ. ჩვენ ტარიელის მეგობრები Qu'est-ce ვართ. qui lui est arrivé? Où est-il? რა მოხდა? Tariel était en mission. Il devait poser une mine. ტარიელი დავალებაზე იყო. Il a été surpris par les Allemands. ლიანდაგი უნდა Ils დაენაღლა. ont tiré. Deux გერმანელებმა მოუსწრეს. Tariel სროლა était ატყდა. grièvement blessé. ორი ამხანაგი მოჰკვლეს. Interrogé par la Gestapo, ტარიელი მძიმედ იყო il a დაჭრილი. tenu ferme. On n'a pas გესტაპოში pu lui დაკითხვაზე arracher un seul nom. ვერაფერი ათქმევინეს. Il s'est conduit en héros. ერთი სიტყვაც ვერ დააცდენინეს. Il a résisté jusqu'au bout. ბოლომდე ვაშკაცურად ეჭირა თავი. C'était un camarade, un ბოლომდე. vrai. ანრი დახმარება ხომ არ გჭირდება? C'est un vieil ami. ჩემი მეგობარია. Un vrai ami. ჩემი ძველი მეგობარი. De ce côté, il n'y a pas de იქით chemin. გზა არ არის. Halt! Zurück!
რა ხდება? Il paraît qu'on a écrasé 2 Allemands sur la route. ვიღაცას გესტაპოელი გაუტანია მედონის გზაზე. Un peu été endommagé. დეფექტიან უკანა საბურავს დაეძებენ. Qui est-ce? C'est moi, Henri. ვინ არის? მე ვარ გააღემადლე. Qu'est-ce qui se passe? რა მოხდა ანრი? Mais qu'est-ce qui peut se passer? რა უნდა მოხდარიყო? Rien de spécial. Georges ძინავს? Georges dort? Oui, il dort. ძინავს. Quelle marmotte. ძილის გუდა. Donne-moi la clé du garage. გარაჟის გასაღები მომეც. დამკრატი მჭირდება. C'est cassé, je dois partir. ხო, დილით ადრე ვარ წასასვლელი. Va vite dormir. შენ დაიძინე. Je glisserai la clé sous la porte. გასაღებს კარის ქვეშ შემოვაცურებ. Henri. ფრთხილად ანრი. ქალაქი პატრულებითაა სავსე. Je suis un vieux parisien. მე ძველი პარიზელი ვარ. ყველა გასაძრომ გამოსაძრომი ზეპირად ვიცი. Maman! Va te recoucher, allez, vite, va. შედი ოთახში. Où est votre... სად არის თქვენი მანქანა? მანქანა გარაჟში დგას. C'est une voiture noire, rien. შავი მანქანა არა? Also? Mensch, weg! გაიღვიძე თუ გაგაღვიძეს? გავიღვიძე. აი შენი სამშობლო.
მერე გავჩდი მე. ბაბუა ჩემი საპატივცემულოდ მეც გიორგი დამარქვეს. C'est pas une voiture, c'est un wagon, un cyclone, un bolide. Et mamie, Bébé, comment elle fait mamie? Bébé, როგორ ამბობს? Laissez-le tranquille. Allez, va jouer. დაანებეთ თავი. წავიდე სითამაშეს. Regarde-le. ეს ახლა შორსაა აქედან. Il est bien loin de nous en ce moment. Vous devez vous fatiguer beaucoup. Il est ალბათ temps de ძალიან rentrer à იღლებით. Paris. პარიზში იმდენი მანქანებია. Il y a beaucoup de კი, choses ვიღლები. dimanche. ბევრი გამოუცდელი მძღოლია. ყოველ წამს ფრთხილად უნდა Toujours იყო. bien. ხედველობა ხომ არ გღალატობს, მამა. Je vois bien, mais je ne vois Ton კარგად rien ხედავ. de bien. ჯერჯერობით კარგად ხედავ, მაგრამ კარგს ვერაფერს ვხედავ. Georges, tu rentres avant la nuit. Hein? დროზე მოდი, ჟორჟი. Qu'est-ce que tu as? გამოგივიდა? არაფერი. Tant pis. ჯანდაბას ყველაფერი. Pendant tout et partout en Géorgie. გავყიდოთ აქაურობა და წავიდეთ საქართველოში. მეტი აღარ Je ne veux plus შემიძლია. vivre comme ça. სადამდე უნდა ვიცხოვრო ასე. Calme-toi. დამშვიდდი დედა. Calme-toi, maman. Et si tu veux partir en Géorgie... როგორც შენი თქვი, ისე გავაკეთოთ. თუ ასე გინდა წასვლა, წავიდეთ. C'est pas მე pour არაფერი moi. არ მინდა. C'est pour ton père. მე მხოლოდ ის მინდა, რომ Je ერთხელ veux voir dans la vie au moins une fois. ცხოვრებაში ერთხელ მაინც Une fois. მამაშენის სახეზე სიხარული დავინახო. Tu comprends. გამარჯობათ ბატონო სამსონ. კარგი მარჯობა. თქვენ ალბათ ვერ მიცანეთ. მიწა რომ მაჩუქეთ. ქართული მიწა ის ვარ მე. აგიცანით როგორ არა. თქვენ ბატონო ჩემო არ წასულხართ საქართველოში. ჩვენ დაბრუნების მომენტი გამოგვეყარა. ვეღარასოდეს დავბრუნდებით. ჩვენ უკვე აღარც ვართ ქართველები. ვერატყობ ენაც კი თანდათან გვავიწყდება. თქვენმა შვილებმა ქართული იციან. აი იოანე ზოსიმე ქართულს ღმერთების ენას უწოდებდა. ჩვენ კი ენა დაუკარგეთ შთამომავლობას. აბა სადავრი ქართველები ვართ, როცა ჩვენი შვილები აღარ არიან ქართველები. ამიტომ Tu es payé pour... ფულს შენ დაკვრაში გაძლევე. ახლა ვეჟე. ასია გეთახვა. ამიტომ ნუღარ ოცნებო. საქართველოს. მომიდევეთ.
qu'il y a? Georgi! Mais le plus Zinas, tard, voyons. Chumat, Karuidet. Ramogivita, George. Khomgaige bavsh Zinas. Karuidet. Viens ici. Odiak. Répète voir. Abatkui. მე პატარა ქართველი ვარ. მე პატარა ქართველი ვარ. Et maintenant, Django. ჩემი სამშობლო საქართველოა. ჩემი სამშობლო საქართველოა. შენ გენაცვალოს, ბაბუ. შენ გენაცვალოს, ბაბუ. მე პატარა ქართველი ვარ, კავკასიის მთების შვილი და განცხრომ სხვაგან ყოფნას მირჩევნი აქ სიკვდილი, კახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო, ყველა ჩემი სამშობლოა, საყვარელი საქართველო. ბაბუ, რომელი ჯობდა სიმღერაში? ლახუნაჯაში თუ ფარნაოზა? ორივე მაგარი იყო. ლახუნა მოკრიმაჭული იყო. ჩიბაჩი რომ დაიწყდა დაბალხმაზე სიმღერას, ოზურგეთამდე უწევდა და უწევდა. იყო გადაურემს. იდიოტა მიკრიმაჭულობდა და მიკრიმაჭ. მასმენია. ჩავთ და მოусვენთ. თუმცა ჩემმა მტერმა მოусვენა იგას. რატომ ბაბუ? ბიჭო, მე დავერდი და იგენი კაი ხნის წასულები იქნებიან. სად იქნებიან წასულები? საიქიოს ბაბუ. შენი ნენა? ჩემი ნენა. ყოველდღე ნახულობს სიზმარში. ლამაზი და მშვენიერი. რა დროს მივატოვე და წამოვედი. ყველა სადღეგრძელოს ბაბუ თავის სიმღერა ახლავს. პირველად სამშობლო სადღეგრძელოს ვამენ, მერე მანდილოსნებს. ქალებს საერთოდ ჩვენში დიდ პატივს სცემენ. კაცებს? კაცებსაც სცემენ პატივს, მაგრამ კაცმა ძალიან რომ გაგაბრაზოს, შეიძლება ხელიც გაარტყა. ქალს ხომ ვერ კადრებ ამას. რეიზა ბაბუ. შენგან ბაბუ ქართველი არ გამოვა. Dites, quelle langue parlez-vous? აპატი, თქვენ რა ენაზე ლაპარაკობთ? Nous sommes géorgiens. ჩვენ ქართველები ვართ. Չկարա չամոդի վիգվիեն։ Ախլավի չամո։ Attends, Georges, attends. Ჩვენ არ უშვებ. Ვითხრით მაინც, როდის დაგვიბრუნებ.
რას უნდა ამტაკ სამდენი გალამაზე? ჯო. ამით გუდია ჩვენ სული. აგია ჩვენი მარჩენალი. ვინ არიან აი აბდალა გოგოები? თანამშრომლები. კაი გოგოები არიან? შენ ჩვენთან ნახო. რა საოცარი გოგოები არიან. რა კარგები. ჯერ სახში არა? ო. სერჟი რომ საძმიდეს. 9-ზე. მანამდე გზის დალოცვასაც მოვასწრებთ. აეროპორტში უნდა ვიყოთ 8-ზე. ისავალავ თითქოს მე მეხრინავდა. Les voyageurs partant pour Vienne sont priés de faire enregistrer leurs bagages. Prends garde, il y a beaucoup de jolies femmes à Moscou. Oui. Gaftrili, Moscovში ბევრი ლამაზი ქალია. Charme slave est irrésistible. Tu pars pour longtemps. დიდი ხნით მიდიხარ? La société que je ორი წლით მაგზავნიან ფირმის წარმომადგენლად. Serge. იქნებ ჟორჟს იქიდან სახსოვარი ჩამოუტანო. Avec grand plaisir si j'ai l'occasion d'aller en Géorgie. რა თქმა უნდა, თუ საქართველოში მოვხდი, აუცილებლად Ça me ჩამოუტან. plairait beaucoup d'y aller. Tonton Georgi m'a tellement parlé de son pays natal et de ses... გიძია გიორგიმ იმდენიმე ლაპარაკა თავის J'aimerais სამშობლოზე. bien aussi goûter à leur cuisine nationale et surtout à leur vin, paraît-il excellent. N'oublie pas de goûter au matsuri. Madame Stanford est priée de passer au service de la douane. გაცრავთ. მაბადეთ. გამარჯობათ. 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 ქართველები ხართ ხო? ქართველები? რა არ გავართ თუ? გასტროლებზე ვიყავ. მარსელში. კონცერტებში ვატარებდით. ძალიან კარგად მეგონს. მიდიხართ უკვე? დიახ, მიდივარ. 20 წუთში გავყიდეთ. ამიტომ თქვენ არ აპირებთ 60. მე 60 წელია ყოველდღე მივდივარ ბიძიკო და კარგად ძანდება. ნახვამდის. კარგად იყავ. ბედნიერად ბიძი. ნახვამდის. კარგად. ნახვამდის. ნახვამდის. იცოცხლე. ნახვამდის. კარგად ძანდება. ნახვამდის. კარგად. En premier lieu, il faut faire une demande de visa. პირველ რიგში ვიზების საკითხია მოსაგვარებელი. D'accord? Bien sûr. Demain, j'irai au consulat soviétique. ხოლმე მივალ საბჭოთა საელჩოში. Nous partirons l'épervier. ჯერ მე და მადლენი On წავალ. s'installera au Sorrento. დავბინავდებით. მოვიხედავთ. Et dès que j'arriverai, j'enlèverai mes ჩავალ თუ არა? courez pieds nus. ფეხში შველა გავიქცევი ჩვენს მდინარეში On საბანაოდ. échange jusqu'à la rivière. Pieds nus. Et tu crois que tu pourras courir? რას ამბობ ჟორჟ? შენ ფეხში შველა როგორ გაივლი? იქ გავივლი. Il serait bon qu'on parte. აპრილისთვის რომ მოვახერხებდეთ დასვლას. ამ დროს იქ ტყემლები და საადრეო ბალი ყვავეს. La terre fraîche. მთელ ქვეყანაზე ნედლი მიწის სუნი ტრიალებს. Georges! Georges! Vous voyez bien, le malade va déjà beaucoup mieux. თქვენც ხომ ამჩნევთ? ამან ტყობს გაუმჯობესება Je დაერტყა. pense qu'il guérira assez rapidement. როგორც ჩანს, სულოდნავი გაჟენვა მოხდა. Hémorragie cérébrale. იმედი ვიქონიოთ, რომ ჩქარა ცნობიერებას დაუბრუნდება. ხარდაკ. წამიყვანეთ. შენ წამიყვანეთ. როგორ ახალ ჟორჟ? ფეხებზე არ ვიმორჩილებ. ბიჭები სად არიან? Je ne comprends არაფერი გამეგება. იგი თავის მშობლიურ ენაზე ლაპარაკობს. ფრანგულის გარდა სხვა ენა იცის? Oui. ინგლისური, ცოტა გერმანული და ესპანური. Sprechen Sie Deutsch? Do you speak English? Asseyez-vous. დაბრძანდით.
Sagen Sie mir, wie fühlen Sie როგორ sich? გძნობთ თავს? How do you feel? ¿Cómo se siente usted? Ne vous inquiétez pas. ამას მხოლოდ ბავშვობის ენა ახსოვს. ეს ხდება ხოლმე. სახში დამეყვანეთ. ხალხი არა ხართ. Oh, Georges, tu te souviens du mal de mer sur le bateau? გემზე ცუდად რო გახდი, ის გახსოვსო? Et à Marseille, notre petite affaire de Mazzoni, tu t'en souviens? მარსელში მაწონს რო ყიდიდითო. რა ვარ მახსოვს შეგაც. ავადყოფი ვარ თორა. აბდალა კი არა ვარ. ენა კი დამავიწყდა, მაგრამ მეგობარს რა დამავიწყებს. დახრეტას რომ გადამარჩინე, იგიც მახსოვს მე. ნეტა არ გადაგერჩინე. ამისთან ასიკვდილს არ ჯობდა. ვაშკაცურად მოვკვდებოდი მაინც. Il dit que si tu ne l'avais pas sauvé, il serait mort comme un homme. Tu parles. Tu as encore tout le temps pour mourir, Georges. Souviens-toi de notre dicton. Tant qu'on est vivant, on n'a pas le droit de mourir. ჩვენი ნათქვამი გახსოვსო? არ გაბედო სიკვდილი სანამ ცოცხალი ხარ. Tu n'as besoin de rien? ხომ არაფერი გჭირდებაო? შვილის ლაპარაკს რო ვერ გაიგებ, აგია სამართალი. Il dit qu'il ne te comprend pas. J'apprendrai le géorgien. ვისწავლიო ქართულს. შვილ. აწიში რომ ქართულს ისწავლი. Je te le promets. გვირდებიო. კარგი შვილ. ბიჭო. მოდი აქში. დაჯიგე. გახსოვდეს. ხის სიმაღლე. მიწისევიდან კი არის ომება. ფესვებიდან. შენი ფესვები იქ არის. საქართველოში. გიორგი. კანადაში. თარზე ქართული მიწა. მიდე. მომიტანე. ყველა? კი ვღება. დეპეშა ხომ გაგზავნე? დეპეშა კი გავგზავნე, მაგრამ არც კი ვიცი მის დაძმა ცოცხალი თუა. ბაბუა ჩემი ვეღას ეხსოვნება ეხლა. 60 წელიწადი გავიდა მას მერე. მომდა თქვენ ჩასვეს დროა.
საათში ადგილზე იქნები. კარგად წონდება. ოჩახად იყავი. შევდივართ. იჩქარით ამიო.